ლუკმოდელ ცის კიდევ ერთი ახალი სახე სამოდელო სააგენტოს დამფუძნებლის ნინოც ქეთიშვილის ქალიშვილი თაკო ნაცვლიშვილია ახალგაზრდა მოდელი საქართველოში ცოტა ხნის წინ დაბრუნდა თუმცა მომავალი თვეების გეგმები უკვე გაწერილი აქვს თაკოს კონტრაქტებს არაერთი მსოფლიო დონის სააგენტოებიდან სთავაზობენ პირველად მე წავედი ჰონგ-კონგში, სადაც განვითარდა ჩემი, ну, ასე ვთქვათ, კარიერა. შემდეგ გადავედი ტაიპეიში, ცოტა ხნით გადაღებები მქონდა დაკვეთები და ჰონგ-კონგმა გამიხსნა გზა ევროპის ბაზრისკენ, სადაც ძალიან წარმატებით იქაც და გადაღება მექნება ხოლმე ჰონგ-კონგში და ძალიან ბედნიერი ვარ.